თუ რაღაცა მოიპოვება მიწიდან და ეს ხდება მაღაროელების მეშვეობით და ეს კომპანია უბრალოდ მაღაროელების მიერ მოპოვებულ პროდუქტს იღებს და თვითონ ყიდის, აქედან მცირე ნაწილს უშვებს ბიუჯეტში და უდიდეს ნაწილს ჯიბეში იდებს, რაში გჭირდება ეს შუამავალი? ამ კომპანიის გარეშე, ამ კერძო ინვესტორის გარეშე მაღაროელების მიერ მოპოვებულ პროდუქტს ჩვენ ვერ გავყიდით? მგონი გავყიდით, ხო? აი რა ისეთ უნარჩვევებს ფლობს ეს ინვესტორი, რა ისეთ სამენეჯმენტებს, რასაც სახელმწიფო ვერ გააკეთებს. მე მგონი სახელმწიფოც უპრობლემოდ გაყიდის მაღაროელების მიერ მოპოვებულ მანგანუმს. ამაზე ხო თან ხდებით? რაში ვჭირდება ეს შუამავალი, რომელიც ძირითად შემოსავალს ჯიბეში იდებს? ჩვენ ვამბობთ, როდესაც საქმე ეხება ბუნებრივ რესურსებს, რაც მიწაში დევს, რისი მოპოვება მარტივია და გაყიდვაც შესაბამისად არ წარმოადგენს დიდ პრობლემას, მოდით რა ეს ვიღაც შუამავლები და ბიზნესმენები, რომლებიც ძირითად შემოსავალს ჯიბეში იდებენ და ძარცვავენ უბრალოდ სახელმწიფოს და ხალხს, მოდით ამ ხალხს თავი დავანებოთ. დამატებითი თანხები გაჩნდება იმისთვის, რომ ჩვენ ხელფასები მოუმატოთ მაღაროელებს და მშრომელებს. დამატებით კიდე შეიძლება მაგ ქალაქს თავისი სტრატეგიული ფონდიც კი გაუჩნდეს. ეგ ბევრად უფრო მომგებიანია ხალხისთვის და სახელმწიფოსთვის, ვიდრე ის პრინციპი და ის მიდგომა, რა მიდგომასაც ეხლა ხელისუფლება იზია.